კისრის კუზი, ანუ წარმონაქმნი კისერზე. რა არის ეს? ეს არის ცხიმოვანი და შემაერთებელი ქსოვილის თავმოყრა კისრის არეში. ის უფრო ხშირად ვითარდება ქალებში, ვიდრე მამაკაცებში. ქალებში მისი განვითარების მიზეზი არის პირველი პოსტმენოპაუზური პერიოდი, მეორე ნივთიერებათა ცვლის დარღვევა, მესამე ჰორმონალური დისბალანსი და მეოთხე კისრის კიფოზი. უმრავლეს შემთხვევაში ის არ იწვევს რაიმე ჯანმრთელობისთვის საშიშ ცვლილებებს, მაგრამ ქალებისათვის ეს ძალიან მტკივნეული და სენსიტიური თემაა ვიზუალური თვალსაზრისიდან გამომდინარე. ხოლო შეიძლება თუ არა მასაჟით, ვარჯიშით აღნიშნული წარმონაქმნის მოშორება. რასაკვირველია არა, ეს შეუძლებელია. ხოლო თუ გადაწყვეტ, რომ პლასტიკური ოპერაციით მოიშოროთ აღნიშნული წარმონაქმნი კისრიდან, ის მაინც დროთა განმავლობაში კიდევ ერთხელ განვითარდება იმავე ადგილას.